მოგესალმებით, ვიწყებთ მეოთხე თავს. მეოთხე თავში ჩვენ პერსონაჟს გავუკეთებთ ანიმაციებს. Unity-ში ანიმაციები დაფუძნებული არის ანიმაციის კლიპის კონცეფციაზე. ანიმაციის კლიპი არის რაღაც ჩანაწერი, რომელიც მოიცავს რაღაც მოქმედებას და შეგვიძლია ეს ჩანაწერი ქცევების ერთობლიობა იყოს გაერთიანებული და შეგვიძლია ნებისმიერ დროს დაუკრათ ეს, ასე ვთქვათ, კლიპი. Будет ჩვენს პერსონაჟისთვის ჩვენ შევქნათ ანიმაცია. რამდენიმე ანიმაცია, ეს იქნება დგომა, აღტომა და სირბილი. ესე იგი, Unity-ში ანიმაციები, როგორც გითხარით, კლიპებზე არის დამყარებული, მაგრამ არსებობს ერთ-ერთი კომპონენტი, Animator Controller-ი, რომელიც ამ კლიპებს მართავს. Будет შევქნათ ფოლდერი ანიმაციებისთვის. Onishot playeri და ეს კომპონენტი ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ animator ესეთი რაღაც აკრიფოთ და დავადოთ animator controller. Animator controller-ს გადაეცემა პირველ ველში ფაილი controller-ი, რომელიც ჯერ არ გვაქვს. იგი მართავს ზუსტად animaციებს, კლიპებს ერთმანეთში პირობებით გადასვლებს. მოდით შევქნათ animator-ი. ნებისმიერ ადგილას კონკრეტულად კი animations folder-ში ჭირდება ესეთი animatoris file. შევდივარ თქვენ animator controller. დავარქვათ player animator controller. მოიშოთ player-ი და გადავიდეთ animators. animators component-ზე და მივაკვეთ. ჩვენ animators, რომელმაც უნდა უზრუნველყოს player-ის animations control-ი, შეგვიძლია დავარქვათ ნებისმიერ სახელი და stations. Prefabis ცვლილება დაიშალოს ესეც. Prefabis ცვლილება დავასეივოთ. მოვნიშნოთ player-ი და მოდით შევქნათ რაღაც animation. პირველ რიგში გავხსნათ animation-ის ფანჯარა. როდესაც Unity-ში პროექტს ხსნით, იქ default-ად გვაქვს tab animation, თუ არა და შეგვიძლია window animation. Ctrl+X შეგვიძლია გავხსნათ. როგორც ხედავთ, გაიხსნა ფანჯარა ორ ნაწილად გაყოფილი. დიდ ნაწილში ჩვენ არ გვაქვს ერთი animation ობიექტი, რომელზეც გავართ, მონიშნული გვაქვს, რომელზეც არის animator controller-ი, ამიტომ შევიდეთ შევქნათ. ავირჩიოთ animation-ის სახელი და დავარქვათ დგომის ანიმაცია, მაგალითად idle. როდესაც შევქმნით ეს ანიმაცია, აქ გამოჩნდა რაღაც timeline-ი. აი ამ დროის მონაკვეთებში ჩვენ შეგვიძლია გარკვეული ცვლილება გავაკეთოთ ნებისმიერი კონკრეტულ ობიექტზე, რომელსაც გავარტ და ეს ყველაფერი დამახსოვრდება და ჩაიწერება როგორც ანიმაციის კლიპი. ჩაწერა ხდება შემდეგნაირად: მარცხენა გაყოფილებაში აი ამ ფანჯრის არის ესეთი ჩაწერის ღილაკი, enable keyframe recording mode. თუ დავაწყებით, უკვე დაიწყება ჩაწერა. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია მეოცე წამზე გავამოძრაოთ body quad და იგი ჩაიწერდა, ჩაიწერს ასეთ მოძრაობას. ესე იგი, თავიდან 0 პოზიციაზე body არის აქ, ხოლო მეოცე მილისეკუნდზე არის აქ, ანუ ან ჩაიწერა. ჩვენ შეგვიძლია ეს გავუშვათ და ნახოთ, რომ კლიპი ჩაიწერა. ეს კლიპი ჩაიწერა და არის ლუპზე გაშვებული, ანუ უკრავს და თავიდან იწყებს ისევ. მოდით ჩავწეროთ რეალური ანიმაციები, კონკრეტულად კი დგომის ანიმაცია. დგომის ანიმაცია ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ გავაკეთოთ თვალების ხამხამი, გვაქვს კიდევაც თავის სპრაიტი და ვიქცევით შემდეგნაირად. ესე იგი, ნიშნავთ დგავართ player-ზე, სადაც გვაქვს ანიმატორი, ვაწვევით record-ს, ანუ ჩაწერას და ვერა შემდეგი ნებისმიერი მოქმედება შეგვიძლია გავაკეთოთ და იგი ჩაიწერება. მოდით შევცვალოთ player-ის მეოცე წამზე თვალების მოძრაობა, თქვათ. გადავდივართ პროექტში, ამისათვის საჭიროა გადავდოთ პროექტში და sprites მივანიჭოთ ახალი sprite. გადავდივართ heroes sprite-ზე და ჩვენ უკვე გავართ იმ პოზიციაზე და ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ მივანიჭოთ ესე იგი რას ცვლილებასაც შევიტანთ კონკრეტულ timeline-ის კონკრეტულ დროში.
და რაც შეიცვლება, იგი გაწითდება Unity-ში. ეს იქნება value to component-ი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ჩავწერეთ რაღაც ანიმაცია. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავუკრათ ანიმაცია მე 20 მილისეკუნდზე უჭავს თვალს. მოდით ახლა მე გავაკეთებ რაღაც სატესტო ანიმაციას, idle ანიმაციას. შეგვიძლია K-ები დავაკოპიროთ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას. შეგვიძლია მოვკიდოთ ხელი K-ებს, გავიტანოთ ნებისმიერ მანძილზე, მათ შორის ნებისმიერი იყოს დაშორება. მოდით დავუკრათ ჩვენი ანიმაცია. როგორც ხედავთ, თვალებს ახამხამებს. ეს არის idle ანიმაცია. მოდი ჩავწეროთ ახტომის ანიმაცია, დავამატოთ ამას ახტომის ანიმაცია. ამისათვის შევდივართ, ესე იგი, მარცხენა ფანჯარაში idle რომ წერია, იქ ანიმაციების ჩამონათვალია. ბოლოში არის create new clip, დავარქვათ jump ანიმაციას. შევინახოთ ანიმაციის ფაილში, ფოლდერში და თავიდან დაცარიელდა ეს timeline-ის პანდერა, იმიტომ რომ ჩვენ გველოდება იუნიტი ახალი მოძრაობების ჩაწერას. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ მარტივად გავაკეთოთ ეს ახტომის ანიმაცია, უბრალოდ ჩვენ ერთ სპრაიტი შეგვიძლია ტანს მივანიჭოთ, კონკრეტულად კი აი ეს სპრაიტი. ასე იგი, როგორც ხედავთ, პატარა ჩასწორებების შეტანა მოგვიწევს, რადგან ეს სპრაიტი არის მთლიანად ტანი თავი შეერთებული, ჩვენ კი ნაწილებად გვქონდა დაყოფილი. ამიტომ როცა ეს ანიმაცია ჩაერთვება, სპრაიტი შეიცვალოს, ბოდი სპრაიტი შეიცვალოს აი ამ ახტომის სპრაიტით, იარაღის სპრაიტს ჩაუქრეს, იარაღის სპრაიტი უფრო სწორად გადმოადგილდეს ახალი სპრაიტის იარაღის ადგილას, ჩაუქრეს სპრაიტი, რომ ორი სპრაიტი ერთმანეთს არ გადაედოს და ჩავაქროთ head sprite-ი, რომ ორი თავი ერთმანეთზე არ დაედოს. მოდით შეგვიძლია ეს key დავაკოპიროთ უბრალოდ 10 მილიწამის შუალედით და დავკრათ, ანუ ჩვენი პერსონაჟი, რომელიც იქნება ახტომის პროცესში, იქნება აი ესეთი სახით. მოდი ოდნავ კიდე გავაუმჯობესოთ, ოდესაც და კოდი აუცილებლად მაღლა, რომ მიწა ზუსტად ედგეს კოლაიდს. ესე იგი, პონიც შესაბამისად აუცილებლად ნების მეორე კეისიც ვიაპონი აუცილებლად, რომ არ დაიმახსოვროს. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ახტომის ანიმაცია. ესე იგი, გვაქვს idle, რომელიც შეგვიძლია დავუკრათ, გვაქვს ახტომის ანიმაცია, რომელიც არის ასეთი. ეხა ეს მწვანე წერტილი, იმიტომ მოძრაობს, უბრალოდ ანიმაცია, რაღაც მიზერული მოძრაობა ჩაიწერა, ეს არის მნიშვნელოვანი ხერხი შეგვიძლია. მოდით გავაკეთოთ სირბილის ანიმაცია. შევდივართ ისევ create new clip და წერთ run, დაკნოთ runs. ამისათვის ჩვენ გვაქვს სპრაიტები, რა თქმა უნდა, ორი, სამი სპრაიტი და აი ამ სპრაიტებით უნდა ავაგოთ ჩვენ სირბილის ანიმაცია. მოდით შევცვალოთ მარტო ბოდი. ამ შემთხვევაში ჩვენ, როგორც ხედავთ, გვაქვს ძალიან სპრაიტები, ისინი არის სპრაიტი, იგი არის თავთან ერთად, ამიტომ ჩვენ თავი არ დაგჭირდება. შეგვიძლია თავიდანვე ეს თავის სპრაიტი ჩავაქროთ და ბოდის სპრაიტს მივანიჭოთ, ესე იგი პირველივე აი ეს sprite. პატარა ჩასწორება შევიტანოთ, ეს sprite-ები ცოტა სხვა ზომა არის, ამიტომ ანიმაციის დასაწყისშივე ვიაპონ ობიექტი გაუსწოროთ ახალ sprite-ს. გვაქვს 15 მილიწამზე, მოვნიშნოთ ისევ body და მივანიჭოთ body-ს ახალი sprite. ვიაპონ ისევ და აუწიოთ, ნახოთ რა გამოგვივიდა.
ასე იგი პერსონაჟი. შემდეგ ახალი სპრაიტი შემოვიტანოთ, რომელსაც ბოდის მიმანიჭებთ. ეს არის მესამე სპრაიტი. აბა ნახოთ, ესე იგი პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, მესამე ნაბიჯი. ნაბიჯი. როგორც ხედავთ, მეორე keyframe-ზე არის შუალედური გადასვლა, ამიტომ ცოტა რეალური ანიმაცია უნდა გამოვიდეს. დავაკოპიროთ შუალედური key და გადავწიოთ 55-ზე. დავკრათ. და გადავწიოთ ისევ პირველი frame. რაც იქნება ერთ წამზე. აბა მოდი დავკრათ ჩვენი ანიმაცია. როგორც ხედავთ, პერსონაჟი დარბის, მაგრამ ის არის ძალიან ნელი სიბილი, ამიტომ მოდი keyframe-ებს შორის მანძილი შევამციროთ. ათა დროის ინტერვალით შევამციროთ და უფრო ხარტი ანიმაცია გამოვიდეს. ანუ ანიმაცია ჯამში იყოს 20 მილისეკუნდი. კონ ცოტა ჩქარი. ნორმალურია. როგორც ხედავთ, გვაქვს სიბილის ანიმაციას. ჩვენ შეგვიძლია ჩავთოთ ანიმაციები ზოგადად, როდესაც game object-ს ედება პირველი ანიმაციას, რომელსაც ვქნით, იმას უკრავს default-ად. ეს არის თვალების ხამხამი, ან როდესაც დგას, უნდა იქცეოდეს შემდეგნაირად. დღესათვის სულ ეს იყო, შემდეგ ვიდეოში ჩვენ ისწავლით ანიმაციებს შორის გადასვლებს ახალს.